მე მინდა წარმოადგინო ქალბატონი ხატია დეკანოსზე, რომელიც იქნება ჩვენი პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატი ყვარელში. ხატია გხოვთ. მოგესალმებით, შემო მეგობრებო. მოგესალმებით, შემო თანამებრძოლებო. უაღრესად ამაღელვებელია ჩემთვის დღეს, ვიდგე აქ თქვენს წინაშე, წარმოგიდგინოთ ჩემი თავი და წარმატება გისურვოთ ბრძოლაში, რომელიც არ დაწყებულა გუშინ, არ დაიწყება დღეს. ამ ბრძოლას ჩვენ ყველა ერთად ჩაუყარეთ საფუძველი. და ამ ბრძოლის შედეგად ჩვენ გვინდოდა გაერთიანებული, ერთიანი, წარმატებული და დემოკრატიული სახელმწიფო. მე დარწმუნებული ვარ თვითონ თქვენგანს. დღეს გული ამ ბრძოლაში მოსაგება და აქვს ანთებული. ამიტომ ჩვენ შევქმნით ისეთ ქვეყანას, ისეთ საქართველოს, რომელსაც იმსახურებთ თქვენ, იმსახურებენ თქვენი შვილები და იმსახურებს ჩვენი მომავალი თაობა. მესმის. ჩემო მეგობრებო, მესმის, ძალიან რთულია ღირსეულ ბრძოლაზე საუბარი უდიდესი იმედგაცრუების ფონზე. დიახ, ეს იმედგაცრუება დათესა საქართველოს მთავრობამ. მთავრობამ, რომელმაც მოახერხა უმოხლეს პერიოდში შეეჩერებინა ეკონომიკა, გაეზარდა კრიმინალი, გაეყინა საერთაშორისო ინვესტიციები და დაეწყო ქვეყნის შემობრუნება იმ წერტილისკენ, საიდანაც შემობრუნება ჩვენი მრავალწლიანი სანუკვარი მიზანი იყო. დიახ, ძალიან რთულია. მე მესმის, რომ პოლიტიკური პარტიებისთვის დაპირებების მიცემა ძალიან მარტივია. მაგრამ რა მოცემულობის წინაშე დავდექით ჩვენ 1 ოქტომბერს, ეს არის, რომ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი მოსახლეობა აღმოჩნდა პრაქტიკულად ეკონომიკური კოლაფსის წინაშე. ეს და პრინციპში ყველა მოსახლეობაზე იმოქმედა გაზრდილმა კრიმინალმა. მრავალი ჩვენი თანამებრძოლი პოლიტიკური ანგარიშწორების ფონზე დაიჩაგრა და ასევე ქვეყანა გადაიქცა შურის მაძიებელთა პოლიგონად. მართველი ძალა მუდმივად საუბრობს წარსულზე, მაშინ როცა ქვეყნის განვითარების მთავარი ორიენტირი არის მომავალი. მომავალი, სადაც ჩვენმა თაობამ რეალურად უნდა იშრომოს, უნდა იზრუნოს და შეძლოს განვითარება და სახელმწიფოს აღმშენებლობაზე ზრუნვა. სხვა ალტერნატივა ჩვენთვის არ არსებობს. ამიტომ დარწმუნებული ვარ, არ გიფიქრიათ, რომ ეს ბრძოლა იქნება მარტივი, ხოლო მიზანი უმნიშვნელო. მოგახსენებთ, რომ 2014 წლის 15 ივნის არჩევნებში ჩემი არჩევანია კახეთი. დიახ, ჩემი არჩევანია ყვარელი, ულამაზესი ადგილი, უმშვენიერესი ადგილი, უდიდესი ტურისტული პოტენციალით, უნიჭიერესი ახალგაზრდობით, ძალიან მშრომელი კახელი გლეხით, მაგრამ რეალურად ძალიან ბევრი პრობლემებით. მე მინდა მივესალმო ჩემს კახელებს, მინდა მივესალმო ჩემს ყვარლელებს და გითხრათ. და გითხრათ ჩემო საყვარლებო, რომ მე მზად ვარ ყველა ის პრობლემა, რომელიც აწუხებს დღეს რეგიონს, თქვენთან ერთად გადავწყვიტა. მე მზად ვარ განვახორციელო და გავაგრძელო ყველა ის პრობლემა, პროექტი, რომელიც შეჩერებულია და შეაჩერა დღეს ჩვენმა მთავრობამ. მე მზად ვარ ვიზრუნო ახალგაზრდებზე, პედაგოგებზე, ექიმებზე და მშრომელ კახელ გლეხზე, რომელიც ქმნის დღეს კახეთის დოლას. ჩემო მეგობრებო, მე მზად ვარ მოვაგვარო ყველა პრობლემა, როგორიც არის წყალგაყვანილობა და გზების პრობლემა. ჩემო ყვარლელებო, თქვენ მე მიცნობთ. მიცნობთ კარგად. მიცნობთ საქმით. თქვენ იცით, რომ ძალიან ბევრი ყვარლელი ახალგაზრდა სწავლობდა პოლიციის აკადემიაში. პოლიციის აკადემიაში, რომელმაც ითამაშა გადამწყვეტი როლი ჩვენი პოლიციის გაძლიერებაში. მე მინდა მივესალმო ამ პოლიციელებს და მათ წარმატება უსურვო ჩვენი ქვეყნის გაერთიანებისთვის ბრძოლაში. მე მინდა მივესალმო ყვარლელ პედაგოგებს და მე მინდა ქედი მოვიხარო მათ წინაშე. იმ პერიოდში, როდესაც მე ხელმძღვანელობდი განათლების სფეროს, არ შემიძლია არ აღვნიშნო და არ გამოვხატო ჩემი დამოკიდებულება მათ მიმართ. ისინი არიან უაღრესად პასუხისმგებლობის გზნობით აღსავსე. და მე მინდა გითხრათ
კვარლელო მასწავლებლებო, მე თქვენ ყველას სათითაოდ გიცნობთ და მე მზად ვარ, თქვენი პრობლემები იყოს ჩემი პრიორიტეტი და იმ ადამიანების პრიორიტეტი, რომელიც ჩემთან ერთად იბრძოლებს ამ ბრძოლაში. ჩემო მეგობრებო, ჩემო ყვარლელებო ისევ, ჩემო ხალხო, თუ ოდესმე შეგიხედავთ ყვარლის მთებისთვის, დაკვირვები ხართ მის სიდიადეს რეალურად იგრძნობთ, თუ რისი ღირსია ის ხალხი, რომელიც ცხოვრობს ამ ძალიან ლამაზ ადგილას. და მე გპირდებით, რომ ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ყვარელი იყოს რეალურად ყველაზე თანამედროვე ცენტრი საქართველოში. ძირფასო მეგობრებო და ბოლოს, უდიდესი მადლობა არ შემიძლია გადაგიხადოთ თქვენი საოცარი სიმამაცისთვის და გითხრათ, რომ ერთეულების ხვედრია რეალურად უამრავი დაბრკოლებების და პრობლემების მიუხედავად საკუთარი ღირებულებების და პრინციპების ერთგულად დარჩენა. მე მინდა მადლობა მოგიხადოთ და შეგვიგდეთ, რომ არავინ არასდროს, არც მე, არავინ არ დაიხევს უკან ამ ბრძოლაში. და მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ყველა ერთად, ჩემი მეგობრები, ჩემი გუნდი რეალურად იბრძოლებთ ერთიანი, წარმატებული და დემოკრატიული საქართველოსთვის. და დამიჯერეთ, მეგობრებო, ბრძოლა ღირსამფასად!